მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გამოკითხვას, მე თამარ კვარაცხელია ვარ. ჩვენ დღეს შევეცდებით ვისაუბროთ თემაზე და გავარკვიოთ, თუ რა პრინციპით არჩევენ მომღერლებს, რომლებიც სხვადასხვა კულტურულ ღონისძიებებში მონაწილეობენ. Grandiozuli კონცერტი ღია ცისქვეშ, თბილისის დღესასწაულის აღნიშვნა 8 ოქტომბერს რიყეზე რამდენიმე საათი გაგრძელდა. კონცერტზე ერთმანეთს ქართველი და არაქართველი მომღერლები ენაცვლებოდნენ, თუმცა სხვების მსგავსად რიყის სცენაზე არასულან რატომ ამრიგო ჭოხონელიძე, მაია ჯაბუალიზა, ბაგრატიონი, ანსამბლი ფორტე და სხვები. ამ მომღერლების ერთი ნაწილი ამბობს, რომ მათ მსგავს ღონისძიებებზე ბოლო რამდენიმე წელია აღარ იწვევენ და ეს მათ მიერ დაფიქსირებულ განსხვავებულ პოზიციებს უკავშირდება. თბილისის მერიაში კი განმარტავენ, რომ ყოველ წელს გამართულ კონცერტებზე ისინი მსმენელს მრავალფეროვნებისთვის სხვადასხვა მომღერლის რეპერტუარს თავაზობენ. მაშ ასე გამოკითხვა პირდაპირ ეთერში ბრუნდება. ჩვენი დღევანდელი კითხვაა, რატომ არ იწვევენ მომღერლების ნაწილს ბოლო დროს გამართულ კონცერტებზე? განსხვავებული აზრის გამო თუ არაპროფესიონალიზმის გამო? თუ იზიარებთ ან თუ გაქვთ სხვა მოსაზრება ჩვენს დღევანდელ კითხვასთან დაკავშირებით, დაგვირეკეთ პირდაპირ ეთერში ტელეფონის ნომერზე 2317994. რეაქტიურად ასევე ინტერნეტ გვერდზე გამოკითხვა წერტილი გე არის ჩვენი ვებ გვერდის მისამართი. შეგახსენებთ გადაცემის პირველი ნაწილი დაგეთმობათ თქვენ. Და შეეხება გადაცემის მეორე ბლოკს, ჩვენი სტუმარი იქნება მომღერალი მაია ჯაბუა. მაშ ასე გაგიმეორებთ კითხვას, რატომ არ იწვევენ მომღერლების ნაწილს ბოლო დროს გამართულ კონცერტებზე? განსხვავებული აზრის გამო თუ არაპროფესიონალიზმის გამო? მაყურებელია, ხაზზე გისმენთ. გისმენთ. ზოგიერთ მომღერლებს იმიტომ არ იწვევენ სამთავრობზე შეხვე დარის დროს, რომ როგორ გითხრათ, აქვთ ყველა ადამიანს აქვთ კერძოდ მომღერალსაც და სხვასაც ღირსება და ესენი მთავრობის წარმომადგენლები იწვევენ მხოლოდ ტაკი მასხარებს, პედაბერი გაგები ტაკი მასხარებს, რომლებიც უმღერიან მხოლოდ და მხოლოდ უზნეობას. მადლობა ზარისთვის, გასაგებია თქვენი განწყობა. 2317994 არის ჩვენი საკონტაქტო ტელეფონის ნომერი. შემდეგი მაყურებელია, ხაზზე გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. გამარჯობა. გისმენთ. არის წვევენ გია გაჩეჩილანზე. კარგი კარგი მომღერალი ვინ არის და რატო საერთოდ დაიკარგა რა? დიახ. რა თქმა უნდა. დიახ. გისმენთ. მხარს არ უჭერენ იმას ხენ. პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ, რა არის თქვენი პასუხი? ხელისუფლებას და იმიტომ. მადლობა ზარისთვის, შეგახსენებთ ჩვენს დღევანდელ კითხვას, რატომ არ იწვევენ მომღერლების ნაწილს ბოლო დროს გამართულ კონცერტებზე? არაპროფესიონალიზმის გამო თუ განსხვავებული აზრის გამო? მაყურებელია, ხაზზე გისმენთ. არა, იცით რაშია საქმე, ახლა ვერ ვიტყვირო ტაკი მასხარებს. ძალიან კარგი მომღერლები გვყავს და ძალიან პატივ საცემები, თუნდაც ნუ ახლა ჩამოთვლა არ მინდა, ძალიან ბევრი ძვირფასი მომღერალი ყავს და იმათ იწვევენ, მაგრამ იმათზე არა აქვთ გაგებული, რომ ვთქვათ ისინი ოპოზიციაში არიან. თუ კი ვინმე მოხდება იმ ოპოზიციონერთა სიაში, იმათ არ ეღირსებათ ამათგან პატივისცემა და სცენაზე მიწვევის უფლება. ანუ თქვენ თვლით, რომ ეს განსხვავებული აზრის გამო ხდება? საკვირველია, მანდ ორი აზრი არ არსებობს. მადლობა ზარისთვის, მოვისმინოთ შემდეგი მაყურებლის მოსაზრება, პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. ჰალო. გამარჯობა. იცით, აქ გასაკვირი არაფერი არ არის. ვისაც ააკაშულს, არავინ არ უნდა ვისმინოს მისი მოწინააღმდეგეა. და ახან ნატო მეტონიძეს რო არ ამღერებდა ნინაც კრიალაშვილს, ამღერებს. ან ლელა ტურტუმიას არ ამიტანეს. ცოტა უხერხულია. თამრიკო ჭოხონელიძე, ალბათ. ჭოხონელიძეს რომ არ ამღერებ. Ну, იცით რა, ეს მისას აქვს ხასიათში. მისი მტერი, ყველა მტერია ვინც მართან არა. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. 2317994 არის ჩვენი საკონტაქტო ტელეფონის ნომერი. შემდეგი მაყურებელია, ხაზზე გისმენთ. გამარჯობა.
როგორ ფიქრობთ, რატომ არ იწვევენ მომღერლების ნაწილს ბოლო დროს გამართულ კონცერტებზე? გისმენთ? ხალბატონო, იმიტომ არ ეძახიან, რომ გენაცვალე არ არიან ხელისუფლების მომხრე. არ იძახიან, უნდა ვინც მიშას მომღერის, იმებს ისინი გამოყავთ სასიმღეროდ. მადლობა ზარისთვის, საინტერესო არას ფიქრობ, შემდეგი მაყურებელი გისმენთ? გამარჯობა. 2317-994 არის ჩვენი საკონტაქტო ტელეფონის ნომერი. როგორ ფიქრობთ, რატომ არ იწვევენ მომღერლების ნაწილს ბოლო დროს გამართულ კონცერტებზე მაყურებელი? ახალზე გისმენთ? გამარჯობათ. გამარჯობა. ძალიან გითხოთ, არ გამითიშოთ რა, ერთი წუთი მხოლოდ. პირველი, რომ ეს არის განსხვავებული აზრი. ყველა ხოვერ იქნება ლელა წურწუმია, სოფო ნიჟარაძე, ხოლო ყველა ხოვერ იმღერებს ჩემი გმირი გიწოდე, ხელი გამომიწოდე. ამას არ იმღერებს, არაკადრებს არც მეტონიძე, არც ლიზა ბაგრატიონი, არც ჯემალ სეფაშვილი. და ეს არის სირცხვილი, რაც დღეს შოუ ბიზნესში ხდება. ამას შენ შემოგვე რა მიხვედ რა უნდა? თუ უმღერებ მიშას და მის გუნდს, კი ბატონო, დადგები სცენაზე. არ უმღერებ, ჩაძირული ხარ და ეს არ უნდა ხდებოდეს. ისეთი მომღერლები ჩამოვთლი, ისევ ბაგრატიონი, მეტონიძე, თუ გინდა გია გაჩეჩილაძე, ჯემალ სეფიაშვილი. სად არის ეს ხალხი? სად არის? რატო აღარ არიან? ეს არის განსხვავებული აზრის გამო. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. შეგახსენებთ ინტერნეტ მონაცემებს. ამ დროისთვის სულ შემოსული არის 53 ხმა. 3% მიიჩნევს, რომ მომღერლების ნაწილს ბოლო დროს გამართულ კონცერტებზე მათი არაპროფესიონალიზმის გამო არ იწვევენ. 90% მიიჩნევს, რომ მათი განსხვავებული აზრის გამო არ იწვევენ. 5% კითხვაზე სხვა პასუხი აქვს. როგორ ფიქრობთ თქვენ? დაგვირეკეთ ტელეფონის ნომერზე 2317-994. მაყურებელი, ახალზე გისმენთ? გამარჯობა. საღამომშვიდობისათ, ამბრიკო. რა თქმა უნდა, განსხვავებული აზრის გამო პირველ რიგში. დიახ. იქ სადაც კრიალაშვილი იმღერებს და იმას ტარს ვინმე დაუკრავს და იმაზე მერე იტყვიან, რომ ეს რა კონცერტი ვნახეთო, ან და ლელა წურწუმია. კი ბატონო, ძალიან კარგად მღეროდა თურქეთში და აკნევდა. შეურაცხყოფას ნურებს ნუმიანენ. არ ვიკარგავენებს ჩვენ შეურაცხყოფას, მაგრამ რადგან გამოვდივართ ეთერში, ჩვენ უფლება გვაქვს ჩვენი აზრი დავაფიქსიროთ. და კიდე უფრო უარესი, ორი სიტყვა შეიძლება ითქვას. ვინც არ უწვება მიშას, ის არ გამოვა. მადლობა ზარისთვის. ყველა მაყურებელს შევახსენებ, რომ იყვნენ კორექტულები, როდესაც საკუთარ მოსაზრებას აფიქსირებენ პირდაპირ ეთერში. 2317-994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. მაყურებელი, ახალზე გისმენთ? გამარჯობა. აი, განსხვავებული აზრია თამრიკო შემოგევლე. როგორ ყოველას ვეთანხმები წინ გამომსვლელებს, იმიტომ რომ პროფესიონალები არავის აღარ უნდა. უნდა ისინი მიშას, ვინც მაგას უმღერებს. გასაგებია. მადლობა ზარისთვის. მოვისმინოთ შემდეგი მაყურებლის მოსაზრება. როგორ ფიქრობთ, რატომ არ იწვევენ მომღერლების ნაწილს ბოლო დროს გამართულ კონცერტებზე? გამარჯობა, პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა, პირდაპირ. მოგესალმებით. დიახ. რატომ განსხვავებული აზრის გამო და ისე სხვათა შორის? ეს სხვათა შორის ლელა წუწუმიაში ცოტა შემცხვებოდა ნამეტანია. გასაგებია თქვენი მოსაზრება. მადლობა ზარისთვის. შეგახსნებთ ჩვენი ვებგვერდის მისამართს. გამოკითხვა.gr არის ჩვენი ინტერნეტ გვერდის მისამართი. 2317-994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. როგორ ფიქრობთ, რატომ არ იწვევენ მომღერლების ნაწილს ბოლო დროს გამართულ კონცერტებზე? განსხვავებული აზრის გამო თუ არაპროფესიონალიზმის გამო? მაყურებელი, ახალზე გისმენთ? ჩემი აზრით მათ ნიჭი არ აქვს, ნაიმიტო. მადლობა. 2317-994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. იაქტიურე ჩვენთვის თქვენი აზრი, მნიშვნელოვანია. მოვისმინოთ შემდეგი მაყურებლის მოსაზრება. პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. გამარჯობა. გისმენთ? რა თქმა უნდა, განსხვავებული აზრის გამო ის და ამავე დროს ჩამოაყალიბონ მდარე გემოვნება, რაც ახასიათებს მაგ ამ მომღერლებს. და რა თქმა უნდა, განსხვავებული აზრის გამო გამომიშვეს მე სამსახურიდან. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. შეგახსენებთ, ჩვენ დღეს ვცდილობთ გავარკვიოთ, რა პრინციპით არჩევენ მომღერლებს, რომლებიც სხვადასხვა კულტურულ ღონისძიებებში მონაწილეობენ. 2317-994 არის ჩვენი საკონტაქტო ტელეფონის ნომერი. იაქტიურეთ გამოკითხვის ვებგვერდზე. გამოკითხვა.gr არის ჩვენი ინტერნეტ გვერდის მისამართი. მაყურებელი, ახალზე გისმენთ? გამარჯობა, გენაცვალე. გამარჯობა. ნამდვილად განსხვავებული აზრის მიხედვით.
როგორ შეიძლება უცნობი არ გამოუშვა და არ ამღერო და აბღავლო დანარჩენები ვინც არიან? როგორ შეიძლება? საერთოდ სმენა არ აქვს და იმიტომა ესე ყველაფერი. გასაგებია, თქვენი განწყობა მადლობა. ზარისთვის საინტერესოა, რას ფიქრობ შემდეგი მაყურებელი პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. განსხვავებული აზრის გამო. მადლობა. ზარისთვის 2317994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. როგორ ფიქრობთ, რატომ არ იწვევენ მომღერლების ნაწილს ბოლო დროს გამართულ კონცერტებზე? მაყურებელია ხაზზე გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა. ისიც რა, მე ვერაფრით ვერ დავეთანხმები იმ მაყურებლებს, რომლებიც ვანძღავენ იმ მომღერლებს, რომლებიც გამოდიან. Ну, განსხვავებული აზრის გამო, ну, ეს აპრიორი წინასწარ გეუბნებით, იმიტომ ისა, ახლა მერაფსე ფაშულმა თუ უმღერა თეთრი რაგიტოდეო, ჩემი გმირი გიწოდე რაღაც ხელი, იმღერა თეთრი რაში და კიდე ძალიან კაი ბეკგრაუნდი აქვს ამ მომღერალს და ახლა როგორ შეიძლება ამ ერთი სიმღერის გამო წავშალოთ მერაფსე ფაშული, წავშალოთ სოფო ხალვაში, წავშალოთ დაუშვათ მინიშერ მადინი და ნიჭიერი დანარჩენი მომღერლები კიდე, რა ვიცი, მე ეს მომღერლები სიამოვნებას მანიჭებენ, მაგრამ რატომ მეტონიძეს არ დაწყდება გული, იმიტომ რომ გია ყანჩელი საღამოზე ვარსკვლავი იყო და ნიჭიერესი მომღერალია და იგივე ლიზა ბაგრატიონი და იგივე თამრიკო ჭოხონელიძე, ну ისინი არიან მაიაჯაბუა და იქნებიან და გასაგებია. გასაგებია, თქვენი მოსაზრება მადლობა. ზარისთვის მოვისმინოთ, გაგაცნობთ ინტერნეტ გვერდის შედეგებს. ამ დროისთვის სულ შემოსული არის 57 ხმა, 91% მიიჩნევს, რომ მომღერლების ნაწილს ბოლო დროს გამართულ კონცერტებზე მათი განსხვავებული აზრის გამო აღარ იწვევენ, 3% მიიჩნევს, რომ ამის მიზეზი არის არაპროფესიონალიზმი, 5% კითხვაზე სხვა პასუხი აქვს. გამოკითხვა რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებათ. გამოკითხვა პირდაპირ ეთერში ბრუნდება, შეგახსენებთ, ჩვენ დღეს ვსაუბრობთ და ცდილობთ გავარკვიოთ, თუ რა პრინციპით არჩევენ მომღერლებს, რომლებიც სხვადასხვა კულტურულ ღონისძიებებში მონაწილეობენ. მაშასე ჩვენი დღევანდელი კითხვაა: როგორ ფიქრობთ, რატომ არ იწვევენ მომღერლების ნაწილს ბოლო დროს გამართულ კონცერტებზე? 2317994 ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერია, იაქტიურეთ ჩვენთვის თქვენი აზრი, მნიშვნელოვანია. მაყურებელია ხაზზე გისმენთ. ალო, გამარჯობა. გამარჯობა. გისმენთ. ხო, ჩემი, კარგი. ალია, თქო 10 მაწყვეტილი გრამ. დაიცავით კორექტულობა და ასევე გაითვალისწინეთ ჩვენი დროარის. რა თქმა უნდა, კორექტულობა ზევრი ვიმე არისავს, მაგრამ მაინც ჩემი აზრი მარცხმევინეთ. თამარ ჭოხონელიძეს, ნატო მეტონიძეს, ბაგრატიონს, ამნარ კიდევ მრავალ ვინც არ მოუსმენს, მოუსმენ მაშინ რო გაშიშვლა, ვითიშიშვლებს დღევანდელ დღეს წრიალაშვილი, ლელა წურწუმია და ამნაირი ხალხი უნდა ამთავრობას და ჩვენ გენაცვალი არ გვინდა, ჩვენ მაინც ვაფასებთ ამ ხალხს, დავაფასეთ, არ იფიქრო, რო არ მღერია, რომ ხალხს არ უყვარს, უფრო მეტად უყვარს ეს ხალხი და ბოდიში და ბოძებით არის. გასაგებია, მადლობა ზარისთვის, თუმცა ყველა მაყურებელს შევახსენებ, იყვნენ კორექტულები, როდესაც საუბრობენ სხვადასხვა ადამიანებზე, ან უბრალოდ ჩვენს დღევანდელ თემაზე, როდესაც აფიქსირებენ საკუთარ მოსაზრებას. 2317994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი, იაქტიურეთ შემდეგი მაყურებელია ხაზზე გისმენთ. გამარჯობა. ისიც რა, ყოველთვის, ყოველ დროს იყო, არის და იქნება მთავრობას ყველა უმღერის. ეგრე რომ საცხენი არ უნდა იყოს. დიახ. ანუ ამ შემთხვევაში თქვენი პასუხი რა იქნება? ვერ მოვისმინეთ. 2317994 არის ჩვენი საკონტაქტო ტელეფონის ნომერი, აქტიურად ინტერნეტ გვერდზე გამოკითხვა წერტილი გი არის ჩვენი ვებ გვერდის მისამართი. მაყურებელია ხაზზე გისმენთ. საღამოსიდობის პირველ რიგში მინდა გთხოვოთ, რომ თუ როცა სვავთ შეკითხვას და დააცადეთ ადამიანებს, რომ პასუხი ბოლომდე გასცენ და მიწიშავთ. არა, როდესაც არაკორექტული რეპლიკები ისმის, ჩვენ იძულებული ვართ უბრალოდ ეთერიდან გავიყვანოთ ზარი. რაც ეხება არაკორექტულობას, იცით რა, ძალიან არაკორექტულ გარემოში ვცხოვრობთ და ამიტომ ხალხს ძალიან, ну, გაუბრაზდებით მაგის გულისთვის, იმიტომ რომ სადღაც ადამიანმა უნდა გამოთქვას თავისი ემოცია, გამოხატოს. მე მესმის, რომ ეს ტელევიზია და პირდაპირ ეთერია, მაგრამ
თუ სხვას შეკითხავს, მაშინ ადამიანებს უთანხმოს. ვისმენთ თქვენს პასუხს, ვისმენთ? ჩემი პასუხი არის რა თქმა უნდა განსხვავებული აზრის გამო. მადლობა ზარისთვის. 2317-994 ჩვენი საკონტაქტო ტელეფონის ნომერი. როგორ ფიქრობთ, რატომ არ იწვევენ მომღერლების ნაწილს ბოლო დროს გამართულ კონცერტებზე? მაყურებელია ხაზზე, გისმენთ? სამშვიდობისაა. გამარჯობა. ეხლა მე მოგახსენეთ, უპირველესად განსხვავებული აზრის გამო. და შეგახსენებთ, არ გამთიშოთ ძალიან გთხოვთ, შეგახსენებთ. ტოხონელიძე, მეტონიძე და ბაგრატიონი იყვნენ და არიან უცნობის მეგობრები და ისხდნენ, საკანში აკითხავდნენ ხოლმე. ამიტომ რა თქმა უნდა არ გავუშვებენ. მეორე, ისიც კარგად გვახსოვს, ქალბატონი ნანი, პრიმაკოვს უმღერო და რუსეთშიო და როგორ შეიძლება ესე იგი რომ აქ იმღეროს. ისიც კარგად გვახსოვს, მაგრამ მაპატიეთ ამ გამოთქმაზე, ალოკეს და ისევ ამღერებს. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ ვთხოვ ყველა მაყურებელს კორექტულად გამოხატოს საკუთარი მოსაზრება პირდაპირ ეთერში. 2317-994 არის ჩვენი საკონტაქტო ტელეფონის ნომერი. როგორ ფიქრობთ, რატომ არ იწვევენ მომღერლების ნაწილს ბოლო დროს გამართულ კონცერტებზე? მათი განსხვავებული აზრის გამო თუ არაპროფესიონალიზმის გამო ასევე შეგიძლიათ დაასახელოთ თქვენი ვერსია. მაყურებელია ხაზზე, გისმენთ? ალო, გამარჯობა. გამარჯობა. იცით რა არის, მე ვფიქრობ, რომ დღეს ყველა ვხედავთ რა ხდება ჩვენს ქვეყანაში. და არაპროფესიონალიზმი აბსოლუტურად არაფერ შუაშია დღევანდელობასთან. ეს განსხვავებული აზრის გამო ხდება ჩემი აზრით ყველაფერი. მადლობა ზარისთვის, მოვისმინოთ შემდეგი მაყურებლის მოსაზრება პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. გისმენთ პირდაპირ ეთერში? დიახ. ჩვენ უყურებთ, ხედავ, არის ისეთი მოსაზრება, რომ 2317-994 არის ჩვენი საკონტაქტო ტელეფონის ნომერი. რატომ არ იწვევენ მომღერლების ნაწილს ბოლო დროს გამართულ კონცერტებზე? შეგახსენებთ, გადაცემის მეორე ნაწილში აღნიშნულ საკითხზე ისაუბრებს მომღერალი მაია ჯაბუა. მანამდე გადაცემის პირველი ნაწილის ღია ეთერი გეთმობათ თქვენ, დაგვირეკეთ პირდაპირ ეთერში, გაგვიზიარეთ საკუთარი მოსაზრება. მაყურებელია ხაზზე, გისმენთ? გამარჯობა. სახელმწიფოებისათვის თამუნა, ხო ხედავ გენეცვალე, როგორ სწორია ხალხს ნამდვილი ხელოვნების და ნამდვილი სიმღერის მოსმენა. აი ეს აზრები ყველა იმიტომ არის დაფიქსირებული, რომ ხალხს მოენატრა ნამდვილ მომღერლებთან შეხვედრა. მე მინდა გაუსვა ხაზი ერთ პატარა მომენტს. ბავშვობიდანვე, რომ ბავშვებს იმას დაანახვებენ, აი მარინა ბერიძე რასაც უკეთებს პატარა ბავშვებს, სხვადასხვა შესარჩევი კონკურსები როა. აბსოლუტურად ბავშვებსაც კი აღარ აქვთ უკვე სურვილი, რომ იმღერონ. გასაგები. აი აქედანვე უწამლავენ სისხლს ბავშვებს. თქვენი ვერსია ამ შემთხვევაში რა იქნება? ჩვენს დღევანდელ კითხვას განსხვავებული აზრის გამო. მადლობა ზარისთვის, მოვისმინოთ შემდეგი მაყურებლის მოსაზრება პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. გამარჯობა. თბილისია მაესტროა? დიახ, მაესტროა. გამოკითხვა. ჩვენ ეხლა უყურებ გადაცემას. პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ? პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ? დიახ. პირდაპირ ეთერში ხართ. როგორ ფიქრობთ, რატომ არ იწვევენ მომღერლების ნაწილს ბოლო დროს გამართულ კონცერტებზე? მაყურებელია ხაზზე, გისმენთ? გამარჯობა, გენაცა. გამარჯობა. შევე კითხოთ, რუბინზე ნაკლები პროფესიონალი მომღერალია ეკა კვალიაშვილი რომ არ ჩანს, იმიტომ რომ სიმართლის მქმელია. ეს ერთი. და მეორე, კარგად გვახსოვს პატა ბურჭულაძეს, ისიც კი გაუბედეს, რომ პატარა ბავშვი გამოიყვანეს და პატა ბიძია, შენ მოცემული ბინა არ გვინდაო, მაგრამ ახლა კარგად დგას მის გვერდში. ასე რომ ვისაც შეუძლია უკმიოს ამთავრობას, ისინი მის გვერდში. თქვენი ვერსია რა არის ამ შემთხვევაში? განსხვავებული აზრი? აქ პროფესიონალიზმი არ არის ლაპარაკი. ანუ განსხვავებულია, ძი? არის ხალხის პროფესიონალი მომღერალი. 2317-994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. აქტიურად ჩვენთვის თქვენი მოსაზრება მნიშვნელოვანია. მაყურებელია ხაზზე, გისმენთ? ალო. გამარჯობა. ისიც რაშია ქალბატონო საქმე? დიახ. რა თქმა უნდა, მე არ ვეთანხმები, იმას ყველა უნდა მიიწვიო და ყველა უნდა, მაგრამ ამ მომღერლებმა ცოტა ესე იგი თავის ლაპარაკს და თავის ქცევას უნდა ანგარიში გაუწიონ. აი მაგალითად, როცა მომღერალი გამოვა, ერთი ორჯერ წეიკანავლებს, ესე იგი ეკრანზე,
და მერე შეუძლია განაცხადოს, რომ თურმე ქართველობა დაკარგულ ქართველების საქართველოში ცხოვრება არ უნდა, იმას ბოდიში და ციხეულ ამოკრა და გასაგებია, რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ კითხვას. ხო, კაი გენაცვალ. ჩვენს დღევანდელ კითხვას, რაც შეეხება, რა არის თქვენი ვერსია? 2317994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი, გამოკითხვა წერტილი კი არის ჩვენი ვებგვერდის მისამართი. მაყურებელია ხაზზე გისმენთ. სალამუშიდობიშა. გამარჯობა. ნამდვილად განსხვავებული აზრის გამო და ვინც არ მღერიან, ისინი არიან ამთავრობის მტრები. მეორე კიდე, აი ნამდვილად ვინც მღერიან, ეხა გვარებს აღარ ჩამოვთვლი, წურწუმიათი დაწყებული. ცოტა რაღაცა თავი შეიკავონ ამ გამოსვლებით, იმიტომ რომ ხალხს თავი მოანატრონ, იმიტომ რომ 24 საათის სცენაზე არიან და მღერიან და გასაგებია. ამ შოუ, დღის შოუ, იმის შოუ. ეს ჩვენი გადაცემის დღევანდელი თემა არ არის. მადლობა ზარისთვის მიღებულია თქვენი პასუხი. 2317994 არის ჩვენი საკონტაქტო ტელეფონის ნომერი, რაც შეეხება ინტერნეტ მონაცემებს. ამ დროისთვის სულ შემოსული არის 66 ხმა. 90% მიიჩნევს, რომ მომღერლების ნაწილს ბოლო დროს გამართულ კონცერტებზე არ იწვევენ განსხვავებული აზრის გამო. 3% მიაჩნია, რომ ეს ამის მიზეზი არის არაპროფესიონალიზმი. 6% კითხვაზე სხვა პასუხი აქვს. როგორ ფიქრობთ თქვენ? დაგვირეკეთ პირდაპირ ეთერში და გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრება. მაყურებელია ხაზზე გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა. დიახ. როგორ ძანდებით? მადლობა, კარგად. გისმენთ, რა არის თქვენი პასუხი? ჩვენი აზრი ასეთია, რომ თურთუმია შემსრულებელია სერიოზული და იმითომ ღერი და არ გადრულობს ბევრთან არც სცენაზე გამოსვლას და არაფერს. ანუ ეს რა შუაშია კითხვასთან? თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ მომღერლების ნაწილს ბოლო დროს გამართულ კონცერტებზე რატომ არ იწვევენ? ეს არის განსხვავებული აზრის გამო, არაპროფესიონალიზმის გამო, მრავალფეროვნებისთვის, თუ გაქვთ სხვა ვერსია უბრალოდ? მრავალფეროვნების გამო. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. 2317994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი, მაყურებელია ხაზზე გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა. განსხვავებული აზრის გამო ხდება აი ნამდვილი პროფესიონალი მომღერლების ჭრილში დაყენება. დიახ. და იმ ქალბატონს წეგან ყალიაშვილზე რო გულდაწყვეტილმა დარეკარო არაჩვენებენო, პასუხი მინდა გავცე. აი ყალიაშვილი ცხვის ქრებზე ნადირობას რო გასაგებია, ჩვენი გადაცემის თემა არის სხვა საკითხი, საერთოდ რატომ არიწოვენ მომღერლების ნაწილს ბოლო დროს გამართულ კონცერტებზე, განსხვავებული მოსაზრების გამო თუ არაპროფესიონალიზმის გამო. ასევე შეგიძლიათ დაგვისახელოთ თქვენთვის მისაღები სხვა ვერსია. 2317994 არის ჩვენი საკონტაქტო ტელეფონის ნომერი, მაყურებელია ხაზზე გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა. გისმენთ. ეს რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში პასუხი იქნება, რომ მომღერლებს რატომ არიწოვენ, რომ სამთავრობო მხარდაჭერა არ გამოხატეს თავიზოზე და არც ახლა აფიქსირებენ, მაგრამ მე ალბათ ვისურვებდი, რომ გამოკითხვა ცოტა სხვა კითხვა ყოფილიყო. დასმული ბიზნესმენის საკითხი გაცილებით აქტუალური არის, ვიდრე მომღერლების სიმღერა თევან საქართველოში და რა ვიცი, ყოველთვის ადეკვატურობით გამოიშეოდით და მგონი ხვალმაინცას ეგვაინც იქნება ეს კითხვა დასმული და საინტერესო უბრალო მოსახლეობა რა თქმა უნდა. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ არაერთხელ გვქონდა უკვე კითხვა ამ გამოკითხვაში გამოტანილი. მოვისმინეთ მაყურებლის მოსაზრება, ასევე ჩვენ საინფორმაციო გამოშვებებსაც ძალიან ხშირად აქვთ აქტუალობის მიხედვით აღნიშნული საკითხი. 2317994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი, აქტიურად ინტერნეტ გვერდზე გამოკითხვა წერტილი კი არის ჩვენი ვებ გვერდის მისამართი, მაყურებელია ხაზზე გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა. გისმენთ. ალბათ განსხვავებული აზრის გამო. მადლობა ზარისთვის. მოვისმინოთ შემდეგი მაყურებლის აზრი პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. ალო. გისმენთ. ალო. პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. 2317994 არის ჩვენი სტუდიის საკონტაქტო ტელეფონის ნომერი. იაქტიურეთ, გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრება. როგორ ფიქრობთ, რატომ არ იწვევენ მომღერლების ნაწილს ბოლო დროს გამართულ კონცერტებზე? მაყურებელია ხაზზე გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა. აი ჩვენი მოსაზრება მაგასთან დაკავშირებით ის არის, რომ აი ამ ბოლო დროს გამართული კონცერტები პირდაპირ მიმართული არის იმისაკენ, რომ რაც შეიძლება ბევრ ადამიანმა
გარეთ ყოფ ადამიანვა, გარეთ ყოფ ადამიანი საქართველოს უკვირდება, ნახოს ეს კონცერტები. რა შეიძლება მეტი ადამიანი აიზრას, მოვიდეს ჩვენ ქვეყანაში, ნახოს და ათვალიერო. გასაგებია. საჭიროა. ამისათვის საჭიროა გამართული სახით, გამართული სახით და იმის წმენა რომ მართლა ჩვენი ქვეყანა მართლა სიმხრივე. გასაგებია, თუმცა ჩვენი გადაცემის დღევანდელი თემა დაახლოებით სხვანაირად ჟღერს, ანუ რატომ არ იწვევენ მომღერლების ნაწილს ამ კონცერტებზე? არ იწვევენ, აი ამ ხელა ფული იხარჯება იმას, რომ ადამიანმა უნდა იმღეროს და ადამიანმა უნდა დაგინახოს, რომ შენ ქვეყანაში მღერის და შენი ქვეყანა ლამაზად. რატომ ხდება ასე, როგორ ფიქრობთ, რატომ არ იწვევენ ამ ადამიანებს? რატომ არ იწვევენ ამ ადამიანებს და არ აქვს წმენა იმისა, რომ საქართველო არის ბუდეზე გას იმ ადგილას? გასაგებია. მადლობა ზარისთვის. 2317994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. მაყურებელია, ხაზა გისმენთ. გამარჯობა. რატომ არ იწვევენ მომღერლების ნაწილს ბოლო დროს გამართულ კონცერტებზე? მაყურებელია, ხაზა გისმენთ. გამარჯობა. პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. ალო. როგორ ფიქრობთ, ეს არის განსხვავებული აზრის გამო თუ არაპროფესიონალიზმის გამო? შეგიძლიათ ასევე დაასახელოთ თქვენი ვერსია? ეს არის განსხვავებული აზრის გამო პირველ რიგში. ის რომ მიშას არ უყვარს, ვით დაუშვა ტარს, მას არ უკრავს და რაღაც განსხვავებული აზრი გააჩნია და რაც შეეხება დღევანდელ მომღერლებს, რომლებიც გამოდიან სცენაზე, ძალიან კარგები არიან ყველანი, მაგრამ აი ის დღეს მე ვიჯექი ლელა წუწუმიას კონცერტზე და ჩემთვის ფიქრობდი, რომ ლელას ცოტათი მაინც უნდა შერცხედო და იმის, რომ ზურადო იჯაშვილი თავის კონცერტზე უნდა დაეპატიჟებინა. აი ეს გასაგებია. ეს სხვა გადაცემის თემა. მადლობა ზარისთვის. 2317994 არის ჩვენი საკონტაქტო ტელეფონის ნომერი. გამოკითხვა წერდილი კი არის ჩვენი ვებგვერდის მისამართი. იაქტიურეთ, ჩვენთვის თქვენი აზრი მნიშვნელოვანია გამოკითხვაში პირდაპირ ეთერში. ჩვენთვის ჩვენთან არც ერთი ზარი არ იფილტრება, ამიტომ იაქტიურეთ. მაყურებელია, ხაზა გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობათ. გისმენთ. ალო. პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. აა, დიახ, ალბათ. რა თქმა უნდა, განსხვავებული აზრის გამო. მადლობა ზარისთვის. მოვისმინოთ შემდეგი მაყურებლის მოსაზრება. პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. გისმენთ. როგორ ფიქრობთ, რატომ არ იწვევენ მომღერლების ნაწილს ბოლო დროს გამართულ კონცერტებზე? მაყურებელია, ხაზა გისმენთ. განსხვავებული აზრი. მადლობა ზარისთვის. მოვისმინოთ შემდეგი მაყურებლის აზრით. პირდაპირ ეთერში ხართ. ალო. გამარჯობა. ძალიან გთხოვთ, არ გამითიშოთ ყურმელი. გისმენთ. პირველად რეკავ ტელევიზიაში უყურებ ახლა მაესტროს. მე არც ოპოზიცია ვარ, არც პოზიცია ვარ ქართველი, რომელიც ხოროს საზღვარგარეთ. უსმენ, უყურებ როგორც მაესტროს, ასევე ყველა საქართველოს არხს. ჩემი აზრი მინდა გამოვთქვა. ჯერ ერთი რომ მომღერლები, რომლებიც იღებენ მონაწილეობას, ვერცერთზე ვერ ვიტყვით, რომ რომელიმე ბღავის. მე მგონი გამეთახლება ყველა პროფესიონალი ამაში. საუკეთესო და საუკეთესო მომღერლები არიან. შეიძლება სხვა მომღერლებიც, რომლებიც არ იღებენ მონაწილეობას, ისინიც მართლა კარგი მომღერლები იყვნენ. მე არ ვიცი სამწუხაროდ, მაგრამ რაც შეეხება უცნობს, რომელიც მართლა ნიჭიერი ახალგაზრდა, მაგრამ ერთი კითხვით მინდა დავამთავრო მარტო. უცნობს შეესაბამებოდ მთავრობამ მონაწილეობა მიიღე ამ ღონისძიებაშიო. მიიღეთ? გასაგები, რაც შეეხება ჩვენ დღევანდელ კითხვას. კარგად გამდებოდეთ. მადლობა ზარისთვის. 2317994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. მაყურებელია, ხაზა გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა, თქვენსალე. მე თვითონ განსხვავებული აზრი მაქვს ამ თემაზე დაკავშირებით. აი იგივე ჩამოთვალეს ქალბატონი თამრიკო, ქალბატონი მაია, ეკა ყალიაშვილი, ესენი არიან უდიდესი მომღერლები. ხა ხალხმა ყველა დამეთანხმება და ალბათ მე ვფიქრობ, აი შოუ ბიზნესი დღეს რა არის? დიახ. ხო და ალბათ ამის გამო თვითონაც მე მგონი აი ზუსტად არ მახსოვს, აბა მაია ჯაბოა შეეკითხეთ მერე, რომ ასე მახსოვს, რომ თქვა, რომ აი რაღაც ჩემ თავსო ვერ ხედავო დღევანდელ, შეიძლება თვითონ არ უნდათ და არ იღებენ მონაწილეობას. აი უბრალოდ მე ესე ვფიქრობ, იმიტომ რომ არ არსებობს თითქოს შოუ ბიზნესი და ალბათ რაღაც გამართულ ღონისძიებებს შეიძლება არ ეთანხმებიან და უბრალოდ რა ვიცი, აი ესეთი აზრი მაქვს. ერთი მინდა მაყურებლებთან რა, რომ
ხალხო, სოფლის კლუბია თუ ტელევიზია? არ შეიძლება ასეთი სიტყვების რახა რო ხი ტელევიზიაში. მადლობა ზარისთვის. 2317994 არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი. რაც შეეხება გამოკითხვის ვებგვერდზე, ხმათა რაოდენობა 71 ხმა არის ამ დროისთვის შემოსული. 91% მიიჩნევს, რომ მომღერლების ნაწილს ბოლო დროს გამართულ კონცერტებზე განსხვავებული აზრის გამო არ იწვევენ. 2% მიიჩნევს, რომ ამის მიზეზი არის არაპროფესიონალიზმი. 5% კითხვაზე სხვა პასუხი აქვს. გამოკითხვა რამდენიმე წუთში ჩვენ სტუმართან ერთად მაია ჯაბუასთან ერთად დაბრუნდება. გამოკითხვა პირდაპირ ეთერში ჩვენ სტუმართან ერთად ბრუნდება. ჩვენი სტუმარია მომღერალი მაია ჯაბუა. ქალბატონო მაია, გამარჯობა, მადლობა რომ დღეს ჩვენი სტუმარი ხართ. მადლობთ მოწყობისათვის. ქალბატონო მაია, ბოლო პერიოდში გამოიკვეთა იმ მომღერლების სახელი და გვარები, ვინც კულტურულ ღონისძიებებში არ იღებს მონაწილეობას. რა არის ამის მიზეზი და რატომ არ გიწვევენ კონცერტზე? მათ რიგებში ანუ ხართ თქვენს? Ну, რა ვიცი, ხო, ამ კითხვის დასმა ჩემთვის და ჩემი კოლეგებისათვის ზრდილად რომ ვთქვა, ცოტა უხერხულია. ჩვენ ვერ დაუსვამთ ამ შეკითხვას ორგანიზატორებს, რატომ არ ვარ მე ამ კონცერტში, ან რატო არ ვიყავი იმ კონცერტში. ეს ну, ძალიან ეს როგორ გითხრათ, თავმოყარეობის საკითხია. მაგრამ მე მინდა თქვა ერთი რამ, რომ აი ხა ძალიან უხერხული იყო ჩემთვის აი ამ ზარების მოსმენა, იმიტომ რომ არ შეიძლება ჩემთვის ძალიან მიუღებელია ჩემი აი ესე კოლეგების ესეთი ლანძღვა, არ ხვდება ეს უბრალოდ არავის. არ იმსახურებენ ეს ადამიანები და უპირველეს ყოვლისა მსმენელმა ძალიან თქო, რომ არასდროს არ იკადრონ ასეთი სიტყვები ეთერში, ვინც არ უნდა იყოს მისი მისამართით. და ნუ ვიფიქრებთ თქვენ, რომ ამ ჩემ კოლეგებში მხოლოდ კოლეგები არ არიან, ისინი უამრავი მეგობარია იქ და ნუ ვიფიქრებთ, რომ ისინი ამ ფაქტს ვერ ამჩნევენ, ან ამით კმაყოფილები არიან, ან ჩუმად არიან. მე ვიცი, რომ მუდმივად აი როდესაც იგეგმება ესეთი ღონისძიებები, არა როგორიც არის არა პრივატული, არამედ აი ესეთი საახალწლო კონცერტი თბილისობა, რაც არის ყოველას დღესასწაული, ხო? ყოველთვის აი როდესაც იწყება მზადება, აი იქ იწყება სერიოზული ჩხუბები, ესე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ აი ეს ჩვენი კოლეგები, ჩვენი მეგობრები ყოველთვის ნუ იბრძვიან იმისთვის, რომ აი რატომ არ არის ეს მომღერალი, როგორ შეიძლება რომ არ იყოს ეს ჩამოთვლიან, მაგრამ ნუ ეს ორგანიზატორები პასუხობენ, რომ ეს ჩვენზე არ არის დამოკიდებული, ასეთია მითითება. ქალბატონო მაია, თუმცა თქვენი კოლეგა ასევე მომღერალი ნატო მეტონიძე არ ერიდება განაცხადოს, რომ ის კონცერტებზე არ არის მიწვეული მისი პოლიტიკური შეხედულების გამო. თქვენ შემთხვევაში როგორ ფიქრობთ, რატომ ხდება ესე? Ну, ალბათ мотиваცია ეს არის, ხო, ახლა მე სხვა მიზეს ვერ ხედავ ნამდვილად, ახლა ყველაფერი შეიძლება დააბრალო ამ ჩამოთვლილ მომღერლებს, მაგრამ არაპროფესიონალიზმს ნამდვილად ვერავის ვერ დააბრალებ. და ალბათ სხვა მიზეზი არ არსებობს, ეს არის ხოლმე. და თუ შეგიძლიათ გაიხსენოთ უბრალოდ რა როდიდან შეამჩნიეთ ეს ტენდენცია? რა განცხადებას მოყვა ეს რეაქცია, ვთქვათ, ორგანიზატორებისგან? Ну, იცით რა არის, აი პირადად ჩემს შემთხვევაში მე ვერ ვიტყვი, რომ აი რაღაცა კონკრეტული რაღაცა დღის მერე ან რაღაც განცხადების მერე, იმიტომ რომ ხო მე რასაც ვიხსენებ, მე ესეთი პოლიტიკური განცხადება არასდროს არ გამიკეთებია, იმიტომ რომ მე ამის უფლებას შეერთავს არასდროს არ ვაძლევ, იმიტომ რომ მე არ ვარ პოლიტიკოსი, მე ვარ მოქალაქე ამ ქვეყნის და ზრდასრული ადამიანი და ადამიანი, რომელსაც ნებისმიერ ადამიანს გვაქვს უფლება ჩვენი აზრი გქონდეს, ხო? ხო და თავიდანვე, რა ვიცი, იყო კი რამდენიმე ღონისძიებაში მე
მიწეულიც ვიყავი, მიმღერია სხვათაშორის იმ პერიოდში მე პატარა მყავდა და მიუხედავად ამის არასდროს არ მითქვამს არც ერთ კონცერტზე უარი. ყოველთვის თან ხვდებოდი, ის ზუსტად თბილისობით დაიწყო ეს ჩემი გამოსვლა ამ პერიოდში. ანუ ვერ დამაბრალებენ იმას, რომ მე დავუშვათ მიზეზი მქონდა პატარა ბავშვი, ვერ დავტოვებ, არა, მე ყველგან მივდიოდი და ჩემ საქმეს ვაკეთებდი. მაგრამ მე აი ესეთი ტენდენცია შეიმჩნევდა, რომ მირეკავდნენ, მითანხმდებოდნენ კონცერტზე, მიბარებდნენ და აი ზუსტად კონცერტის წინა დღეს ან რამდენიმე საათით ადრე მირეკავდნენ და მეუბნებოდნენ, რომ უკაცრავად ქალბატონო მაია შეიცვალა ფორმატი, ან რაღაც მსგავს ტექსტს იძახდნენ და ნუ ეს კონცერტი ტარდებოდა ყველა, მაგრამ რატომ ვინ რეკავდა ძირითადად? არ ვიცი, ნუ ახლა ტელეფონში ძნელია მიხდები, თუმცა ეს მე სახელებს გვარებს არავინ არასახელებს და ბატალი გითხათ არც მახსოვრებ. Ну а ესეთი ბევრი ზარი იყო, ბევრი კონცერტი იყო, აი ესეთი, რომ მე რატომღაც ფორმატი იცვლებოდა ჩვენთან მიმართებაში, მაგრამ ნუ რაღაც პირველ, ნუ რა თქმა უნდა, არ ვიცი ხა ეს მიზეზი რა იყო და ამას ვერ ვიტყვი, რომ საერთოდ იგნორირებული ვიყავი, არ ვიყავი, რეკავდნენ, მაგრამ აი ბოლო წამს რაღაცა იცვლებოდა, ან ვიღაცა ცვლიდა აი ამ შემადგენლობას. Да, ну ეს ბოლო, მაგრამ მიუხე ამის შემდეგ მე მაინც მიწვევდნენ საახალწლო კონცერტში, ვეროდი ყოველთვის, მაგრამ აი ეს ბოლო ორი წელია აღარც საახალწლოებში ვარ და აღარც თბილისობაზე და ამ დროს მე სულ იმით ვამაყობდი, რომ მე რამდენი სიმღერაც მიმღერია თბილისზე, ალბათ ერთად აღებული არც ამ ერთად მთელ მომღერლებს არ უმღერიათ თქო, იმიტომ რომ რაღაცა ამ თბილისზე სიმღერით მოვედი და რატომღაც ეს თემა ჩემთვის ყოველთვის ისეთი იყო, ჩემი იყო, ასე რომ ვთქვათ. დიახ, ქალბატონო მაია, თქვენ ახსენეთ, რომ ეს უბრალოდ თქვენ ვერ კითხავთ კონცერტის ორგანიზატორებს, თუ რატომ არ ხართ სიაში თქვენ, თუმცა ასევე აღნიშნეთ, რომ საკმაოდ ისეთი აქტიური ურთიერთობა აქვს თქვენს მეგობრებს. მათ არ დაუსვამთ კითხვა, რატომ არ არის თქვათ მაია ჯაბუან, თუნდაც სხვა მომღერლები, რომელსაც საკმაოდ დიდი აუდიტორია ყავს მსმენელების, რატომ არ არიან ეს ადამიანები თქვათ ამ კონცერტზე მოწვეული? არა, ესენი უსვამენ ამ კითხვას, მაგრამ ნუ თვითონ იძახიან, რომ ეს ჩვენზე არ არის დამოკიდებული, ჩვენი ბრალი არ არის, აი ვიღაცა, აი ეს ვიღაცა არის ესეთი, არ ვიცით ვინ, მითითება ასეთი, ესე პასუხობა. და ნუ ალბათ მიზეზი ის არის, რომ ჩვენ ალბათ რაღაცა ჩვენი აზრი გამოვთქვით. გასაგებია, რამდენად რთული არის მომღერლისთვის, ასევე გამიმეორებ, რომელსაც ყავს ძალიან დიდი აუდიტორია მსმენელების, არ იყოს, არ ქონდეს ესეთი კონტაქტი სცენიდან თავის მსმენელთან ხშირად. მითუმეტეს იმ მიზეზით, რა მიზეზეს დღეს ჩვენ ვსაუბრობთ, რამდენად რთული არის და როგორ ფიქრობთ, შეიძლება თუ არა ამ საკითხის მოგვარება და რა გზით? იცით რა არის, მე ხლა ამას ტრაგიკულად არ აღვიქვი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სიმღერა მიუხედავად რა არის ჩემთვის, მე ხლა ამაზე არ დავიწყებ საუბარს. დიახ, ეს ყველამ ძალიან კარგად იცის, ვინც მიცნობს და ალბათ არც არ მიცნობს, ისიც ხდება რა არის ჩემთვის სიმღერა, მაგრამ ნუ მე არ ვთვლი, რომ აი ამ რაღაც ერთი კონცერტით დასრულდა ჩემი ცხოვრება და რაღაც ტრაგედია არის, იმიტომ რომ მე რაღაც სხვა ჭრილში უყურებ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ მე ძალიან დიდი მოთმინების უნარი მაქვს, ძალიან კარგად ვიცი ადო ნამდვილი მომღერლის და ნამდვილი მსმენელის ფასი და ჩემ მსმენელს გულისხმობ ამ შემთხვევაში და ამას ვაფასებ და უფრთხილდები, მაგრამ ნუ ამით არაფერი არ მთავრდება, ყველაფერი წინ არის. Ну, мова из дроц, роდესაც ამაზე მაღლა დავდგებით ყველა, იმიტომ რომ ჩვენ არ გვევალება ხელოვან ადამიანს და საერთოდ არც ერთი სფეროს ადამიანს არ არის ეს ჩვენი ვალდებულება, გვიყვარდეს დავუშვათ ხელისუფლება. ჩვენ უნდა გვიყვარდეს ჩვენი საქმე და ის ადამიანები, ვისთვისაც ვაკეთებთ ამ საქმეს და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ არ ვღალატობთ ჩვენს პრინციპს და ჩვენს პროფესიას და რა ვიცი, მე პირადად ძალიან მშვიდად უყურებ ამას, ძნელია როგორც მომღერლისთვის, მაგრამ არ არის ეს
ტრაგედია, იმიტომ რომ გაცილებით დიდი პრობლემები აქვს ადამიანებს და გაცილებით მძიმე სიტუაციები, ასე რომ გასაგებია. დიმღერებთ, როცა მოვა ამის დრო და. ქალბატონო მაია, დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენი სტუმარი იყავით კიდევ ერთხელ. მაყურებელ შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო მომღერალი მაია ჯაბუარა ჩეხება. სატელეფონო ზარების რაოდენობა სულ შემოვიდა 34 სატელეფონო ზარი, აქედან 29 ადამიანი მიიჩნევს, რომ მომღერლების ნაწილს ბოლო დროს გამართულ კონცერტებზე არ იწვევენ განსხვავებული აზრის გამო. ერთი ადამიანი მიიჩნევს, რომ ეს იყო არაპროფესიონალიზმის გამო, ერთ ადამიანს ერთ მაყურებელს ასევე სხვა ვერსია ჰქონდა, რაც შეეხება ინტერნეტ მონაცემებს. ამ დროისთვის სულ შემოსული არის 74 ხმა. 90% მიიჩნევს, რომ ამის მიზეზია განსხვავებული აზრი, 4% მიაჩნია, რომ ამის მიზეზია არაპროფესიონალიზმი, 5% კითხვაზე სხვა პასუხი აქვს. მადლობა აქტიურობისთვის. გამოკითხვა არის გადაცემა, სადაც ჩვენ გისმენთ თქვენ ხვალამდე.